Kidever Talmoga Salma Bitukura Chronica Schrazeme Ketevan Grigora Shulivar, Rusulit Fit Mprina, which Amavard in Saskievshit, Schrasar Tulian Sats Horrible Corpus Daitsa, Ukrainian Deda Kalakis Meriskans Hadabi, Dasha Bulia Sam, Shidobianimo Kalakemarkan, Ertisham Tobism Gomarebam Zimia, Sagand Onian Ukrainian Genst Abzadar Nobitar Celeps Informatias, from Rusulit Ankebi, Kieviskan Miemartebian, Gautelebuli Informati, Sam Hedro Technica, Ivan Kopta Shechernes, Adats Brzola Mim Dinareops, Kevshit. Liria petkebebis khma dilidan ismis saertashoriso mediis informatsiit ori apetkebis khma tsentralur Kievshi ori ki moshorebit gaisma Ukrainis shinagan sakmeta ministris informatsiit Kievs ptosani an balistikuri raketebi esroles Ukrainis sasazgro samsakhuri Zaporozhyes rayonshi sasazgro danaqopis mimartulebit saraketo Yerishi shesakhebats iuqeba uqebis snobit Yerish skhverpli mokhqa შეტაკებები უკვე 24 საათზე მეტია გრძელდება. Საავიაციო დარტყმები უკრაინის დიდ ქალაქებზე ხორციელდება. 137 დაღუპული სამხედრო და ასობით დაჭრილია რუსეთის სამხედრო აგრესიის მხოლოდ პირველი დღის შედეგია უკრაინაში. Ინფორმაცია გვიან ღამით ვოლოდიმირ ზელენსკიმ გაავრცელა. Უკრაინულმა ძალებმა რუსების რამდენიმე მძიმე შეტევა მოიგერიეს. Ბოლო მონაცემებით მათ კონტროლის აღდგენა შეძლეს ჰოსტომელის აეროპორტზეც. Უკრაინის პრეზიდენტმა უკვე გამოაცხადა საყოველთაო მობილიზაცია. Ქვეყნიდან 18-დან 60 წლამდე მამაკაცების გასვლა აიკრძალა. Დღეს რუსეთმა თავდასხმა განახორციელა უკრაინის მთელ ტერიტორიაზე. Ჩვენ დავკარგეთ 137 ჯარისკაცი, მათ შორის 10 ოფიცერი. Დაჭრილია 316. მტრის დივერსიული ჯგუფები შემოდიან კიევში. Დღეს მე ევროპის 27 ლიდერს ვკითხე. იქნება თუ არა უკრაინა ნატოში. Პირდაპირ ვკითხე. Პასუხს არ იძლევიან. Ჩვენ დავჭირთ მარტო საკუთარი სახელმწიფოს დაცვაში. Ვინ არის ზა ჩვენთან ერთად იომოს? Ვერავის ხედავ. Ყველას ეშინია. Ჩვენ კი არაფრის გვეშინია. Არ გვეშინია რუსეთის, არ გვეშინია რუსეთთან საუბრის. Შეგვიძლია ვის Obro ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების გარანტიებსა და ნეიტრალურ სტატუსსაც, თუმცა რა გარანტიები გვექნება. Ქვეყნის ბედი უკრაინის არმიასა და უკრაინელ ხალხზეა დამოკიდებული. Ვრცელდება ჭორი, რომ მე და ჩემმა ოჯახმა უკრაინა დავტოვეთ, მაგრამ ჩვენ აქ ვართ, რჩებით სამთავრობო კვარტალში ოჯახთან ერთად. Ჩემი ოჯახი მოღალატე არ არის. Ჩვენი ინფორმაცია ინტერმა მე დამასახელა როგორც მთავარი სამიზნე. Ჩემ შემდეგ კი ჩემი ოჯახი, მათ სურთ უკრაინის პოლიტიკურად განადგურება მეთაურის განადგურებით. Eurocaușirma ruse sancțiebis meore paketi da uțesa. Eurocomisiis prezidentis Ursula von der Leyenis informații sancțiebi rusetis სახელმწიფო კომპანიებს მათ შორის თავდაცვის სექტორსაც შეეხება. Იგრძალება თვით ფრინავებისა და აღჭურვილობის მიღება რუსული ავიაკომპანიებისთვის. Ენერგეტიკის სფეროსთვის დაწესებული შეზღუდვები კი შეუძლებელს გახდეს რუსეთის ნავთობგადამამუშავებელი ქარხნების მოდერნიზაციას. Eurocaușirii sancțiebis garda rusets თავის მხრივ დამატებით sancțiebs da uțesebs საფრანგეთიც. Prezident Macronis Ucraina sa prangetiscan samas milionian dahmare basta samhedro tehnica smeireps. Rusetistui sancțiebis meore paketis daceseba Eurocaușirii ertianobis kidev erti demonstrireba. Es paketi moițaus finansur shezghudvebs, romelit sheeheba Rusetis sabanko bazris 70% da dziritad sakhelmtsipo kompaniebs, mat shoris tavdatsvis sektors. Eurocaușiri kgrdzalavs tvitprinavebis miqidvas Rusetistvis, ratsam sektoris degradatsias gamoitsvebs. Meore komponenti mimartulia energetikuli sektorisken. Shezghudvebis sheuzlebels gakhdis Rusetis naftobgadamamushavebeli sektoris modernizebas. Საფრანგეთი უკრაინას გადაცემს სამხედრო ტექნიკას და ფინანსური დახმარების სახით გამოუყოფს 300 მილიონ ევროს. Იმ სანქციების გარდა, რომლის დაწესებაზეც ახლახანს შევთანხმდით, თავის მხრივ საფრანგეთი დაუწესებს რუსეთს დამატებით სანქციებს. საფრანგეთი ასევე დააჩქარებს რუმინეთში სამხედრო კონტინგენტის განთავსებას. Ucrainis ține agende agresia ruseț zvirii de auci de barocurțe economicurat este strategiul. Atami și sahep tetri sahlis lider ma Joseph Biden ma specialul briefing se ganați hada. Misiuet kmit putinis arcevani Ucraina stan sruliat gaumart rebelio mișe sahep ruseț da susteps da narcen soplioski gazlierebs. Biden ma hied ganați hada rom putin sapciota kaușiri sahd geneaux mizna da sahuli rasat msoplium kacri sancție pe unda da upiris piros. This is a premeditated attack. Ეს წინასწარ განზრახული შეჭრა. Როგორც ჩვენ ყველანი ვამბობდით, ვლადიმერ პუტინი ამ შეჭრას თვეების განმავლობაში გეგმავდა. Ჩვენ კვირების განმავლობაში ვარაუდობდით და ვაფრთხილებდით, რომ ეს მოხდებოდა და ახლა ყველაფერი ხდება პროგნოზის შესაბამისად. Ეს ძალიან ძვირი დაუჯდება რუსეთის ეკონომიკას, როგორც უმოკლეს ხანში, ისე დროთა განმავლობაში. Პუტინი აგრესორია.
Putinma omi aircia da ahlais, da misi kohana igrznovs, mism zimeshedegebs. Chuen, mizan mimartula chevadginet sanktsiebi rusetze maksimaluri gzelodiani gavlenis mosakhdenat, rata imavdroulat minimumamde daviqvanot sheertebul shtatebsa da chuen mokavshireebze uarqopiti efekti. Amerikis sheertebuli shtatebi da mokavshireebi apireben rusetis mier magaltekhnologiuri produktebis importis 50%-it shezghuduas. Rusetan saumar mokhvedebebs ar vapirebt, magram zadvar davitsot Ucrainis teritoriis qoveli metri. Amerikis sheertebuli shtatebis sanktsiebi rusetis swiftidan gatishvis tolpasia. Es sanktsiebi Ukrainashi rusul tqviebsa da tankebze zlieria. Britanetis premierma parlamentshi gamosulisas rusetis tsinaagdeg akhali sanktsiebis datsasebis shesakheb ganatskhada. Boris Johnsonis tkmit rusetis mokhalakheebistvis britanetis bankebshi arsebul depozitebze limiti datsasteba, aigrzaleba gaertenebul sameposhi rusuli aviakompania aeroflotis mushaoba. Mtskhvil rusul kompaniebs britanul bazrebze dafinansebebis mizidva aigrzalebat. Sheizghudeba rusetshi naftobis gadamamushaobeli tvis ganqutnili magali tekhnologiebisa da aghchurilobis eksporti. Mtsgavsi finans Suri sancțiebi Belarusets gavrceldeba Ucrainashi shejrashi misi rolis gamo. Putin's გაასამართლებს ისტორია ის ვერასოდეს ჩამოირეცხავს უკრაინელების სისხლს. Ჩვენ ბოლო წუთამდე ვცდილობდით დიპლომატიის გამოყენებას მასთან, მაგრამ ახლა ნათელია, რომ მას თავადვე გადაწყვეტილი ჰქონდა უკრაინაზე თავდასხმა. Ის არის სისხლიანი აგრესორი იმპერიული ამბიციებით. Ამაყივა, რომ ბრიტანეთი ეხმარებოდა უკრაინას თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაში და დახმარებას გავაგრძელებთ, რათა ჩვენმა მამაცმა მეგობრებმა შეძლონ სამშობლოს დაცვა. Დღეს ჩვენ ვუწესებთ რუსეთს უმკაცრეს სანქციებს. Canadis ხელისუფლებამ რუსეთს დამატებითი სანქციები დაუწესა, ამის შესახებ კანადის პრემიერ-მინისტრმა ჯასტინ ტრუდომ განაცხადა. Მისივე თქმით, ეგრეთ წოდებულ შავ სიაში 62 ფიზიკური პირი და ორგანიზაცია შევა, მათ შორის რუსული პოლიტიკური ელიტის წევრები, ასევე კერძო სამხედრო ორგანიზაცია ვაგნერი. კანადა ასევე შეწყვეტს რუსული პროდუქციის საექსპერტო ნებართვების გაცემას და უკვე არსებულ ნებართვებს გააუქმებს. Ჩვენ უწესებთ ახალ სანქციებს რუსეთს. Სანქციები შეეხება 58 ფიზიკურ და იურიდიულ პირს. Პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლების ჩათვლით შეზღუდვები დაუწესდებათ რუსეთის უშროების საბჭოს, თავდაცვის, იუსტიციისა და ფინანსთა სამინისტროების ხელმძღვანელებს. Გარდა ამისა, ამ მომენტიდან წყვეტთ რუსული პროდუქციის საექსპორტო ნებართვების გაცემას. Ეს არის უმკაცრესი ზომები, რომელიც რუსეთის ეკონომიკას მძიმე დარტყმას მიაყენებს. Rusets damatebiti sanktsiebi Japoniamats dauts'es amis shesakheb kveqnis premier-ministrma ganatskhada. Miuget gadatsqvetileba kidev upro gavamkatsrot 23 februals Moskovistvis datsesebuli sanktsiebi, rats moitsavs fizikuri pirebisa da organizatsiebistvis vizebis gatsemis shecherebas, safinanso organizatsiebis aktivebis gaqinvas da eksportis agrzavlas im produktsiaze, romelits samkhedro miznebistvis sheizleba gamoiqenebodes, aghnishna Japoniis premierma. Ruset sancțiile succesebs Australiați cuernis premier-ministri Scott Morrisonis tkmit egret წოდებულ შავ სიაში რუსი დეპუტატები და მეწარმეები მოხვდებიან. Გარდა ამისა, ავსტრალია უკრაინას სამხედრო ტექნიკას მიაწვის. Australia დამატებით სანქციებს უწესებს რუსეთის მოქალაქეებს, რომელთა ეკონომიკური და ფინანსური შესაძლებლობებიც სტრატეგიულად მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. Შავ სიაში შეგყავს დეპუტატები, რომლებაც მომიცეს რუსეთის უკრაინაში შეჭრას. Აქტიურად მუშაობთ შეერთებულ შტატებთან, რათა შევათანხმოთ შემდგომი სანქციები რუსული ტელეკომპანიების მიმართ, რომლებიც რუსულ აგრესიას უწევდნენ პროპაგანდას. Დღეს ნატო სამიტი გაიმართება, რომელსაც ევროკავშირის ფინეთისა და შვედეთის ლიდერებიც დაესწრებიან. იენს სტოლტენბერგი რუსეთის თავდასხმას ბარბაროსულს უწოდებს და აცხადებს, რომ ახლა ევროპის უსაფრთხოებისთვის მძიმე დროა. ალიანსში აღნიშნავენ, რომ რუსეთი ცდილობს ძალით დაიბრუნოს და აბრუნოს საათი უკან, აღადგინოს გავლენის სფეროები და ძირი გამოუთხაროს გლობალურ წესებს. Kairos generaluri mdivani Rusets vitarebis deeskalatsiisken mouzodebs. Antonio Gutierreshis tkmit Rusetma Ukrainashi samkhedro operatsia unda sheqvitos da kveqnis territoriidan jarebi gaiqvanos, ratganats Ukrainashi sheqrit Moskovi qvela saertashorisho normas arqvebs. Give peace a chance because too many people have already died.
Ჩვენ ვხედავთ მასშტაბურ სამხედრო ოპერაციას სუვერენული უკრაინის ტერიტორიაზე, რაც ევროპას რამდენიმე ათწლეული არ უნახავს. რუსეთის ესქმედება ეწინააღმდეგება გაეროს წესდებას და ყველა საერთაშორისო ნორმას. ერთი ქვეყნის შეჭრა სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე არის იმ პრინციპებისა და ვალდებულებების უხეში დარღვევა, რომელიც გაეროს წევრ ქვეყნებს აქვთ აღებული. მოუწოდებ პრეზიდენტ პუტინს შეწყვიტოს სამხედრო ოპერაცია და დააბრუნოს საკუთარი ჯარები რუსეთში. Საფრანგეთის პრეზიდენტმა რუს კოლეგას უკრაინაში სამხედრო ოპერაციის შეწყვეტისკენ მოუწოდა. ემანუელ მაკრონსა და ვლადიმერ პუტინს შორის სატელეფონო საუბარი გვიან ღამით გაიმართა. პრეზიდენტი მაკრონი ვოლოდიმირ ზელენსკისთან საუბრის შემდეგ ტელეფონით დაუკავშირდა რუსეთის პრეზიდენტს. მოუწოდა მას უკრაინის წინააღმდეგ სამხედრო ოპერაციის დაუყოვნებლივ შეწყვეტისკენ და შეახსენა სანქციების შესახებ, რომელიც თავისი ქმედებების გამო უწესდება, ნათქვამია ელისეს სასახლის განცხადებაში. Europași ucrainis mkhardam ceri akciebi imarteba ucrainel khalks atasobit adamianma gamouchada mkhardacera saberznetis deda khalakshi khalkhmravali akciebi gaimarta Romsa da Parishshi rusetis agresia gaaprotestes Varshavasa da Stambolshits. Masobrivi dakavebebi moqva saprotesto talqas rusetis did khalakebshi Putinis agresiis mozinaagdegebis aktsiebi gaimarta 40-ze met khalakshi gansakutrebuli aktivrobit Moskovi da Sankt-Peterburgi gamoircheuda. Politsiam aktsiebis monatsile 2000-ze meti adamiani daakava. Მისი ამბიციები, მისი იდიოტიზმი ჩვენს ქვეყანას უფსკრულისკენ მიაქანებს. ეს არა ადამიანები ბომბავენ მშვიდობიან მცხოვრებლებს. პუტინი არის კრემლში აღმოცენებული მეტასტაზი. მან რუსეთი მსოფლიოს შეაწუა, ირგვლივ მარტო მტრები ყვავს. ჩვენ ვართ უკრაინაში ომის წინააღმდეგი. პუტინი უნდა გააჩერონ. ის ჩემი პრეზიდენტი არ არის, არც ერთხელ არ ამირჩევია. ძალიან ნეგატიურად ვარ განწყობილი, მინდა პუტინი მოკვდეს, რაც შეიძლება მალე. ეს არის ძალიან ცუდი საქციელი რუსეთის მხრიდან. ომი რუსეთმა დაიწყო, ჩვენმა ხელისუფლებამ თავს მოგვახვია უკრაინასთან ომი და ეს ძალიან სამწუხაროა. Ucrainis mkhardamjeri aktsia gaimarta Tbilisshi. Sakartvelos mokhalakhebma solidaroba gamoutskhades ukrainel khalks. Aktsiis monatsilebma respublikis moedindan tavisuflebis moednamde msvoloba moaqves. Solidarobis aktsia samokhalako aktivistebi da politikosebits sheuertsnen, rogorc itkva Ukrainis mkhardamjeri aktsia qovelghiurat unda gaimartos. Ucrainis mkhardamjer morit ganzkhadebas avtseleps sakartvelos prezidenti. Citirab, vidre ukraineli khalkhi tsinaagdegobas utsevs rusetis srul tavdaskhmas sakutar mitsaze da ibrzvis tavisi damouqidebloobisa da tavisuflebistvis chven sakartvelo tkventvis votsulobt tsels sarum zurabishvili socialu ksel twittershi. Დღეს პარლამენტში რიგგარეშეს ხდომა დანიშნული. Დეპუტატები 12 საათზე პრეზიდენტის განკარგულებით შეიკრიბებიან. საკანონმდებლო ორგანოში მთავარი განსახილველი საკითხი, რა თქმა უნდა, უკრაინაში განვითარებული მოვლენები იქნება. მოცემულ სიტუაციაში ნამდვილად არ არის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების ყალბ ემოციებზე და მათ პოპულიზმზე აყოლის დრო. იკვეთება, რომ რადიკალური ოპოზიციის, რომელიც წარმოადგენს მეხუთე კოლონას საქართველოში 2008 წლიდან მოყოლებული დღემდე, პირდაპირი ამოცანაა საქართველოსკენ გადმოვიდეს მეტი ყურადღება. შეიქმნას პროვოკაციული ფონი და ჩვენმა ქვეყანამაც არა პრაგმატული, არამედ ემოციური გადაწყვეტილებები მიიღოს და გამოუსწორებელი შეცდომები დაუშვას. ყველა საერთაშორისო პლატფორმიდან მხარს უჭერთ უკრაინელ ხალხს, უკრაინას, მის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. პარლამენტმა მეორე მთელს მსოფლიოში მიიღო უკრაინის მხარდამჭერი რეზოლუცია. მთავრობა მუშაობს ჰუმანიტარული დახმარების დეტალებზე. პარლამენტის საგარეო კომიტეტი ამზადებს კიდევ ერთ მხარდამჭერ განცხადებას. რაც შეეხება ხვალინდელ სხდომას და ნაციონალურ მოძრაობას, ჩვენ არ ვაპირებთ მათ პოპულიზმში თუ თავისი მავნებლობების ჩამორეცხვის კამპანიაში და მათ დღის წესრიგში ჩართვას. ჩვენ მივედით კონკრეტული ტექსტის შესათანხმებლად სპიკერთან, როგორი უნდა ყოფილიყო ხვალინდელი სხდომა. ეს არის ნორმალური, როდესაც ოპოზიცია მზად არის ვითანამშრომლოს ხელისუფლებასთან, რას აპირებს ეს ქვეყანა, როგორ დგას ერთად, როგორ არის მზად ყველაფრისთვის და პასუხები მივიღეთ იმდენად ბუნდოვანი, რომ
ჩანდა, რომ ქართული ოსმა აპირებს გაქცევას ამ სხდომიდან. საქართველოს პარლამენტის სხდომა უნდა გაიხსნას უკრაინის ჰიმნით, საქართველოს პარლამენტის დარბაზში. Უნდა გაიხსნას მხარდამჭერი განცხადებებით, უნდა გაიხსნას რეზოლუციით, უნდა გაიხსნას იმით, თუ რას აპირებს საქართველოს ხელისუფლება იმისთვის, რომ უმძიმესი ეკონომიკური თუ უსაფრთხოების პრობლემები ჩვენ თავიდან ავიცილოთ. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის ქრონიკა პირდაპირ ეთერში, ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება იმედის ეთერს კი იმედის დილა განაგრძობს. Მადლობა თქვენ შეთავაზებით.